Octombris Golda Savajokuras, Bloomberg's platform as $30 Vajroba, or the Samus the Chuitmeti Tetris, Girabulabitestulda, et Savajokuris, that's Rabam the Orlars, Samus the Hutme Tetrishiad Gentaiski dollar, and Mimartabit Laris nominal regards to the courses, Nomtalotmuts Dor, Procentiani Gaupas Rebam, the Natalaris nominal regards to the courses, Zedizet Sam Korean Gam Arabishemdek, Gaupas or the Shedegat Octombershi Gam Arabis Machuanabelli, Ertimtal Samus Procentam, the Ashem Cirebuli. Octombris Meotre Savajokuras, Savajok Altis Michel. Churchill, Waldup Shores, Larry Quellazem, Quatrat Gaupasurabuli, Waldaigam, Laris Gardas, Gaupasuda, Chinuri, Uanits, Nolintelli, Ostahut Procentiani, Machuanabli, Titmis Utsuli Darcha, Turkuli Lira. Squadanacheni, Churchill, Waldabigasul Quidas, Kam Garda, Machuris Quellazem, Meditorim Telisamus, Darwa Procentit, Britannulist Erlingi, that's Britannici Ahali, Premieris, Rishi Sunakis, Archevas, Dainhua, Ertintali Nolotri Procentit, Kam Garda, Evros Cursets, Romelits, Octombris, Mesa Mequidaset, Ertintali Ormuts, Dori Procentit, Ogam Garabu. Ჩეხება, სომხურ დრამს, მისი გამყარების მაჩვენებელი 0.71% იყო. Ოქტომბრის ბოლოს ავეჯრო კვირის განმავლობაში ბრიტანული სტერლინგის ყოველ კვირაული ნომინალური გაცვლითი კურსი საშუალოსთან მიმართებით 1.26% იხრებოდა კვირის განმავლობაში სტერლინგის გარდა მაღალი 0.75%-იანი მერყეობით გამოირჩეოდა იაპონური ვალუტაც ამავე პერიოდში ევროს ყოველდღიური ნომინალური გაცვლითი კურსი საშუალოსთან მიმართებით 0.72% იხრებოდა 0.12 იყო ლირისა და 0.38% კი ლარის მერყეობის მაჩვენებლები. ოქტომბრის ბოლოს ავეჯრო კვირას ლარის გაცვლითი კურსი ყველა შერჩეულ ვალუტასთან გაუფასურებულია, საშუალო გაუფასურების მაჩვენებელი კი 1.70%-ია. ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსი ბრიტანულ სტერლინგთან მიმართებით 4.60%-ით არის გაუფასურებული, სტერლინგის შემდეგ ასევე მაღალი ნიშნულით იაპონურ იენთან, ევროსთან და სომხურ დრამთან მიმართებით არის გაუფასურებული. Октомбрис მეოთხე სავაჭრო კვირას ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური კურსის ინდექსი 1.23%-ით გაუფასურდა წლის დასაწყისიდან დღემდე. ეფექტური გაცვლითი კურსი 21.97%-ით არის გამყარებული, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გამყარება 34%-ს აჭარბებს. Октомбрис მეოთხე სავაჭრო კვირის მანძილზე ყოველდღიური ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი საშუალოდ 159.8-იან ნიშნულზე იყო, რომლის მერყეობა 0.37 7% შეადგენდა, ეს კი წინა პერიოდთან შედარებით არასტაბილურობას ასახავს, რადგან წლის 42 სავაჭრო კვირას ნომინალური ეფექტური კურსის მერყეობა 0.20% იყო. Აგრეთვე გასულ კვირას წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 33.71%-ით არის გამყარებული, რაც წინა კვირის შემთხვევაში თითქმის 35% იყო.